მოგესალმებით, განვაგრძობთ მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში შემოგერთდეთ გადაცემის სტუდია ნომერი 8, რომელსაც პარასკევით მე ჟურნალისტი ლიზა ყვესალავა ვუწყობი. გადაცემის ამ ნაწილში კი ჩვენ ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებზე და იმ პროცესებზე ვისაუბრებთ, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ვითარდება და ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი იქნება ეკონომისტი ირაკლი მურცხალაძე. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველ რიგში როგორია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ჩვენს ქვეყანაში, ინფლაციის მაჩვენებელი როგორია და როგორ აისახება ეს შემდეგ ჩვენს ყოველდღიურობაზე, რა იზრდება, თქვათ ფასებში რაზე გვემატება ფასები და რას აკლდება. მე პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ის, რომ დაანონსებულია უკვე ელექტროენერგიაზე თანხების მატება, ანუ კომუნალურ გადასახადებზე ველოდებით, რომ ელექტროენერგიაზე მოიმატებს ფასი და ასევე საქსტატის ბოლო კვლევას ვახსენებ, რომლითაც განისაზღვრა 255 ლარი საარსებო მინიმუმად და არის თუ არა საკმარისი 255 ლარი ადამიანისთვის, იმისთვის, რომ თვიდან თვემდე იარსებოს. გისმენთ. მოგესალმებით ლიზა, მივესალმები მაყურებელს და ულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ვუსურვებ ბედნიერებას და უკეთეს წელიწადს ვიდრე 2025-2026 წელი მინდა რომ ბედნიერებით სიმშვიდითა და კეთილდღეობით ახსავსე იყოს, რაც მთავარი არის, რომ თითოეულ ოჯახმა იგრძნოს უკეთესი ეკონომიკური წინსვლა, ასე ვთქვათ და არა მხოლოდ ერთი მუჭა ადამიანებმა, როგორც სამწუხაროდ დღეს ხდება ჩვენს ქვეყანაში. ახლა თქვენ რასაც შეეხეთ, ალბათ შეიძლება ითქვას, რომ წლის შემაჯამებელი გადაცემა შეგვიძლია გავაკეთოთ ეკონომიკის მიმართულებით, თუმცა ამ მცირე დროში ცოტა რთული იქნება ყველაფრის ჩატევა, მაგრამ რასაც შევძლებთ იმ თემებს შევეხოთ და მაყურებლისთვის მარტივი ენით და არა ვთქვათ მონეტარული პოლიტიკისა და ფისკალური პოლიტიკის ტერმინებით ავხსნათ, თუ რა რეზულტატები გვაქვს და რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ წლის განმავლობაში. თქვენ საკმაოდ საინტერესო თემები ახსენეთ. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ვთქვათ, ფასებთან დაკავშირებით, უნდა აღვნიშნოთ, რომ ჯერ კიდევ ზუსტი მონაცემები, ოფიციალური მონაცემები, წლის შემაჯამებელი მონაცემები არ გვაქვს ეკონომიკურ ზრდასთან და ინფლაციასთან მიმართებაში, როგორც წესი ეს თებერვლის პერიოდში იდება ეს მონაცემები, როდესაც უკვე დაჯამდება 2025 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით არსებული მონაცემები, თუმცა შეგვიძლია წინასწარი ვარაუდები ვთქვათ, რომ აღნიშნული მიმართულებებით სავარაუდოდ ჩვენი ეკონომიკური ზრდა იქნება 4-5% და ასევე ვარაუდი არის, რომ ინფლაციაც უნდა იყოს 4-5%-ის ფარგლებში. ანუ ეკონომიკური ზრდა და ინფლაცია დაახლოებით ერთი და იგივეა სახელმწიფოში წლევანდელ წელს. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ წლის ბოლოს ეს უკვე ოფიციალურად დაზუსტება და შემდეგ წელს გვეცოდინება. ახლა რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკური ზრდა თუ გვაქვს პირობითად 5%, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ 1000 ლარს გამოიმუშავებს და ვიღაცა საშუალოდ თვეში წინა წელს უკვე 1050 ლარს გამოიმუშავებს, ანუ 5%-ით მეც. მაგრამ ამავდროულად რა ხდება? მეორე მონაცემი გვიჩვენებს, რომ ფასები გაიზარდა და თუ პირობითად იგივე ადამიანს ეხარჯებოდა 1000 ლარი წინა წელს რაღაცეების საყიდლად თვის განმავლობაში, ეს ნიშნავს, რომ ამ წელიწადში უკვე 1050 ლარი ეხარჯება იგივე ნივთების შესყიდვაში. ანუ მონაცემები გვეუბნება, რომ სიტუაცია ქვეყანაში არის თხა გაყიდე, თხა ვიყიდეო, ანუ და მზარდია ფასები თითქმის ყველაფერზე. ხო, და ამის თქმა მინდოდა, რომ ახლა აქ კიდე რო ჩაუღრმავდეთ, ნახეთ როგორი კაზუსი გამოჩნდება. თითქოს და ჩანს, რომ ეკონომიკური ზრდა და ინფლაცია ერთი და იგივე, ამიტომ როგორც მინიმუმ არ გაუარესდა სახელმწიფოში ეკონომიკური მდგომარეობა. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ვიცით და ეს ფართო მოსახლეობა ჩვენევრად იცის, რომ აი ამ ეკონომიკური ზრდის უდიდესი ნაწილი ჩვეულებრივ მოსახლეობაზე კი არ მოდის. მოდის გარკვეული მოსახლეობის ნაწილზე, რომელსაც საკმაოდ დიდი შემოსავლები აქვს ბიზნესიდან თუ ძალიან მაღალი ხელფასებიდან, ხოლო მოსახლეობის დიდი მასა ცხოვრობს საკმაოდ ხელმომჭირნედ და გაჭირვებულად. მათზე არასახულა სათანადოდ ეს 50 ლარით არ გაზრდია ყოველ 1000 ლარზე შემოსავალი ამ ხალხს. ანუ მათ სამაგიეროდ ყველას აბსოლუტურად ვინც ქვეყანაში ცხოვრობს, ფასი ყველაფერზე გაუძვირდა 5%-ით. ანუ თუ შეიძლება მას შემოსავალი არ გაეზარდა და ისევ 1000 ლარს იღებს თვეში, ხარჯი ყველა ვარიანტში მინიმუმ 1050 ლარი გაუხდება და 50 ლარით გაეზრდება დანახარჯი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად მოსახლეობის დიდი ნაწილი წელს გაღარიბდა 5%-ით, იმიტომ რომ ინფლაცია გაიზარდა.
აქ უნდა გავითვალისწინოთ ესიც, რომ არა მარტო ბიზნესმენები, ბიზნესთან და მაღლა მდგომ ადამიანებთან ახლოს მდგომი პიროვნებებიც ხშირ შემთხვევაში დაუსაბუთებლად მაღალ ხელფასს იღებენ და ამაზე არაერთი ეთერი ყოფილა და არაერთი მონაცემები გამოქვეყნებულა და ამის გამო სიტუაცია ქვეყანაში არის ძალიან უთანაბრო. ანუ რეალურად ჩვენ ვხედავთ, რომ გაღარიბებისკენ მიდის მოსახლეობის დიდი ნაწილი. ახლა ორი საინტერესო თემა არის, რომელიც მინდა რომ განვიხილოთ. ჯერ ფასების ზრდასთან დაკავშირებით განვიხილოთ და შემდეგ ის საკითხი განვიხილოთ, არ დამაუზდეს თქვენს გამახსენეთ საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ 5%-ით გაძვირდა ფასები, ანუ ინფლაცია, რასაც ქვია 2025 წელს, ჩვენ ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ დაგვიანონსეს კიდე სიახლეები, რომელიც წლევანდელი წლის სტატისტიკაში არ შევა, რომ მონაცემები არ გაუფუძდა წლის ბოლოს და ლამაზი მონაცემები იყოს 2025 წლისთვის და რა დაგვიანონსა ხელისუფლებამ კონკრეტულად. ერთი დაგვიანონსეს, რომ საგაცხადო კოდექსში შევა ცვლილება და სიგარეტი გაძვირდება, თანგვალქოს პროდუქცია დაიბეგრება უფრო მაღალი აქციზით და მინიმუმ ხას უსო მინიმუმ 1 ლარით გაძვირდება თითო კოლოფი სიგარეტი და მეორეს მხრივ ასევე დაანონსებული არის ენერგომატარებლების, ანუ გაზისა და ელექტროენერგიის გაძვირება. ახლა, როდესაც ვლაპარაკობთ სიგარეტის გაძვირებაზე, ისიც გავითვალისწინოთ, რომ ინფლაციას როცა თვლიან, იქ სხვადასხვა პროდუქტების ფასებს იღებენ და აჯამებენ წინა წლის ფასებთან შედარებით რამდენად გაძვირდა და საშუალო მონაცემს გვეუბნებიან. და სიგარეტი აი ამ პროდუქტების კალათაში ძალიან ცოტა არის შეტანილი, იმაზე ბევრად ნაკლები, ვიდრე რეალურად მოიხმარს ხალხი. ანუ სიგარეტის გაძვირება სინამდვილეში ბევრად უფრო აძვირებს ზრდის ინფლაციას, ვიდრე ეს ფურცელზე წერია, ეს ერთი მონაცემი. მეორეს მხრივ ნახეთ, ელექტროენერგიის და გაზის გაძვირება რას შედეგს მოიტანს. ძალიან საინტერესოა. ხო. რა შემთხვევაში მაგალითად ბიზნესიც თუ უძვირდება და თუ კი ბიზნეს გაუძვირდება, ასეთ შემთხვევაში ალბათ ფასები თითქმის ყველაფერზე გაიზრდება ისევ, ხო, როდესაც წარმოებლებს გაუძვირდებათ ელექტროენერგია მაგალითად ან გაზი. ამის აღნიშვნა მინდოდა მართალი ბრძანდებით, ავარაუდოთ მაყურებლების უმრავლესობაც იგივეს ფიქრობს. დაანონსებულია, რომ პატარა ზრდა იქნება გაზზე, ხოლო ელექტროენერგიის ტარიფი ესე ითქვა, გაიზრდებაო, სემეკმა ასე გამოაცხადა. ანუ არ აღუნიშნავს, რომ პატარა ზრდა იქნება, იმიტომ რომ მოსალოდნელი რამხელა იქნება ზრდა, ჩვენ არ შეიძლება საკმაოდ დიდი ზრდაც იყოს ელექტროენერგიის ტარიფზე. ხოლო ეს რას ნიშნავს? ერთის მხრივ გაზის გაძვირება ჩვენი მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, გააძვირებს განსაკუთრებით ზაფხულის თვეებში სახლებისა და ბინების გათბობას, იმიტომ რომ მოსახლეობის უმრავლესობას გაზზე აქვს გათბობა და ასევე წყალსაც გაზით ათბობენ საქართველოში. ვიცით, რომ ცენტრალური გათბობის სისტემა მოშლილია საქართველოში და ეს საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის შესაბამისად თითოეული ოჯახისთვის დაკავშირებული. ასევე მინდა მოსახლეობამ იცოდეს, რომ სამშენებლო სექტორში შეიძლება ფასები გაიზარდოს, იმიტომ რომ მაგალითად აგურის წარმოება დიდწილად დამოკიდებულია გაზის ფასზე. ანუ აგურის წარმოებისთვის სამი ძირითადი კომპონენტი არის საჭირო, ეს არის ხელფასი ადამიანების, ვინც აგურის მწარმოებელ ქარხნებში მუშაობენ. მეორე კომპონენტი შედარებით იაფადღირებული, ეს არის მარტივი ენით რო ვთქვათ, ის მიწა, ტალახი, რომელსაც სპეციფიური ტიპის პროდუქცია ჭირდებათ, იყენებენ ასევე საბადოებიდან და მესამე ეს არის ყველაზე დიდი ხარჯი, რაც აქვთ აგურის მწარმოებელ ქარხნებს, ეს არის გაზი, სადაც წვება აგურები და აგურის გამოშრობა გამოცხობა ძირითადი ხარჯი არის გაზის ღირებულება. თუ გაზი გაძვირდება, მშენებლობა გაძვირდება და შესაბამისად სამშენებლო სექტორში ფასები გაიზრდება. ეს ის ფაქტია, რომელსაც ვერ გავექცევით და უნდა გავითვალისწინოთ. იმ ფონზე, როდესაც ბოლო წლების განმავლობაში კოლოსალურად არის გაზრდილი ფასები საცხოვრებელ ფართებზე, მაგალითად ბინებზე და ასე შემდეგ, კიდევ უფრო მოიმატებს ფასები სავარაუდოდ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ხო? მოიმატებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაგვიანონსეს, გითხრეს უკვე, რომ გაზზე ფასები გაიზრდებაო. აქ მნიშვნელოვანია თუ
ბიზნესისთვის რამდენად გაძვირდება, ამის მიხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული პროცენტი გაიზრდება მშენებლობის თვითღირებულებას. რაც მეორე საბოლოო ჯამში ის მშენებელი თავის სახში კი არ წაიღებს ნაკლებ ფულს, მყიდველს და დეველოპერ კომპანიას მოთხოვს უფრო მეტ დანახარჯს, რა თქმა უნდა. ისე როგორც აგურის ქარხანა გამოართვებს მშენებელს მეტ ფულს, მშენებელი დეველოპერს, დეველოპერი კი საბოლოო ჯამში ჩვეულებრივ ჩვენს ოჯახებს, ვინც აპირებენ, რომ ბინა შეიძინონ. ეს ერთი მიმართულება. მეორე ბევრად უფრო ფართო და დიდი მიმართულება ეს არის ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირება, რომელიც ბევრად მეტ სფეროს ეხება, ვიდრე გაზმომარაგება. თუ გაზის გაძვირება ერთის მხრივ სახლების და ბინების გათბობას გააძვირებს და მეორე მხრივ თვითონ სახლების მშენებლობის თვითღირებულებას გაზრდის, ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირება მრავალმხრივ აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე. ერთის მხრივ ეს გააძვირებს თითოეული ჩვენთაგანის ელექტროენერგიის მოხმარების ხარჯს. მეორეს მხრივ მე ვერ წარმომიდგენია საქართველოში ბიზნესი, რომელიც ელექტროენერგიას არ იყენებდეს. ანუ სულ რომ ელექტროენერგიის მეშვეობით არ აწარმოებდეს არაფერს, ოფისები აქვთ ამ ადამიანებს და იქ სჭირდებათ ელექტროენერგია. შემდეგ ნებისმიერი მაღაზია სამაცივრე დანადგარებს იყენებს პროდუქციის შესანახად, წარმოებებს სჭირდებათ საკმაოდ დიდი ელექტროენერგიის სიმძლავრეები პროდუქციის საწარმოებლად. ეს ყველაფერი უკვე საბოლოო ჯამში არა მარტო თითოეული ადამიანის ჯიბეს და არტყავს მისი სახლის ხარჯებიდან გამომდინარე, რომ ელექტროენერგიაზე გადასახადი უფრო დიდი მოუვა ყოველთვიურად. არამედ თითოეული პროდუქტი, რომელიც მაღაზიაში გაიყიდება, ისიც გაძვირდება, იმიტომ რომ მის მომხმარებლამდე მიტანის ფასიც გაიზრდება. ელექტროენერგიის ფასის ზრდის გამო, ამიტომ უნდა მოველოდოთ, რომ საკმაოდ მაღალი ინფლაციის ნიშანი გვექნება წლევანდელთან შედარებით. ეს ზუსტად იმიტომ, რომ წელს არ ხდება ეს მოვლენები, რომ ახალ წელს ხალხი შეხვდეს შედარებით კარგ ხასიათზე და არ იყოს იმედგაცრუებული აი ამ კომპონენტების ფასის ზრდიდან გამომდინარე. მაგრამ 2026 წელს ეს თითოეული ადამიანის ცხოვრებაზე აისახება. უკვე იანვარ-თებერვლის პერიოდში ბუნებრივია. მე რამდენადაც ვიცი, სიგარეტზე ფასები ძვირდება 1 იანვრიდან, ხოლო ელექტროენერგიისა და გაზის ტარიფის გაძვირებას უკვე კონკრეტულად CEMEC-ი გამოგვიცხადებს. ესეც ვიცი, რომ ზამთრის პერიოდში არის სტაბილური. საინტერესოა, მაშინ როდესაც მუდმივად ხელისუფლების მხრიდან გვესმის ხოლმე, რომ ბოლო მონაცემებით მაგალითად ეკონომიკა კვლავ მზარდია და ასე შემდეგ, რომ მოწინავე ქვეყნების რიგში ვართ, ასე შემდეგ სტაბილურად ვითარდება ეკონომიკური პროცესები. საინტერესოა თუ გვაქვს კლების ტენდენცია რომელიმე მიმართულებით, მაგალითად ფასებზე, თქვათ თუ არის ასეთი შემთხვევა, რომ რაიმე გაიაფთა ჩვენს ქვეყანაში, რა არის ეს პროდუქტები, რომელზეც თქვათ შეიძლება გქონდეს ფასის კლება და იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ დახლებზე გაიაფებულ პროდუქტებს ვერ ვხედავთ და თუ რაიმე არის ისეთი, რაც გამოგვჩა, მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას ამის თაობაზეც. ხო, ძალიან საინტერესო შეკითხვა დასვით და ნახეთ რა სურათი გადაგვეშლება ახლა ამას თუ ჩავხედავთ. ერთის მხრივ გვაქვს ასევე ოფიციალური მონაცემი, რომ პროდუქტებზე, ხილბოსტნეულსა და საჭმელზე ფასები გაიზარდა ორი ნიშნამაჩვენებლით, ანუ 10-11 ხშირად უფრო მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი გვაქვს პროცენტით. ხოლო შედარებით ნაკლებად არის გაზრდილი სხვა პროდუქციაზე ფასები და შესაძლოა ჩანს, რომ თითქოს ქვეყანაში არის 5%-იანი ინფლაცია, 4-იანი თქვა ეს მონაცემი გითხარით იანვარში, თებერვალში გამოჩნდება უფრო ზუსტად. მაგრამ აქ რა არის მნიშვნელოვანი? იმ მოსახლეობის, რომელიც წარმოადგენს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას, ვინც ყიდულობს ძირითადად პროდუქტს და რომლისთვის ხარჯის დიდი ნაწილი ყოველთვიურად არის საკვები, ხო? მისთვის ხარჯი ძალიან გაზრდილია. აი მაგალითად, გარკვეული კლება იყო შემჩნეული ავეჯის გარკვეულ კატეგორიებზე და ტექნიკის გარკვეულ კატეგორიებზე ფასებში, მაგრამ ტექნიკას და ავეჯს ადამიანებს, ჩვეულებრივ ადამიანებზე ვიძახი, მე ახლა ვიღაცა მულტიმილიონერებზე არ ვიძახი. რომლებიც შეიძლება რაღაცა იაგუარის ჯიპებით დაქროდნენ. ჩვეულებრივი ადამიანებისთვის საკვების გაძვირება ბევრად უფრო მტკივნეული არის, ვიდრე პირობითად ტექნიკის ან ავეჯის გაძვირება, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანები ყოველთვიურად არ ყიდულობენ ახალ ტექნიკას და ახალ ავეჯს.
და შენ როდესაც უსაშუალოებ სახელმწიფო სააგენტო მონაცემს და გამოსცემ რომ 5%-ია ინფლაცია და ამ დროს მას პროდუქტი გაუძვირდა 15%-ით და ამ დროს შეიძლება რაღაცა ავეჯის კატეგორიაზე ფასი შემცირებულია 5%-ით რეალურად ამ ადამიანებისთვის 10-15%-ით გაძვირდა ცხოვრება, ანუ ინფლაცია ბევრად უფრო მაღალია, იმიტომ რომ მას არ ეხება ეს ავეჯის გაძვირება იმდენად, გაიაფება იმდენად და ტექნიკის გაიაფება, როგორც მაგალითად პროდუქციის გაძვირება. ახლა ნახეთ კიდე მეორე ჯაჭვური რეაქცია, რატო არის შემთხვევები, როდესაც ავეჯი და ტექნიკა იაფდება, მაშინ როდესაც პროდუქცია ძვირდება. ეს კიდე ერთი ეკონომიკური კანონი არის, რომელიც ეკონომისტებმა კარგად ვიცით. მოთხოვნა ალბათ ნაკლები, იმიტომ რომ ადამიანები თავს ვერ აძლევენ ხშირ შემთხვევაში უფლებას, მაშინ როდესაც საკვები პროდუქტისთვის საკმარისი თანხა არ აქვთ, როგორ შეიძლება ვთქვათ, ესეთი ფუფუნების ნივთებზე გაიწვიონ, რომელზეც შეიძლება მართლაც არის ფასი გაიაფება. ესე მინდა გითხრათ ლიზა, რომ ჩვენი პირველი გადაცემების შემდგომ მე შემიძლია თამამად დაგითვოთ სტუმრის ადგილი და თქვენ შეეძლებთ ეკონომიკაზე განცემის წაყვანას, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის მიზეზი. ამას ეკონომისტები გარკვეულ ტერმინებს ეძახიან, მაგრამ მაყურებელი რო არ გადავღალო, მარტივენით რო თქვა, ზუსტად ის არის, რაც თქვენ თქვით. ადამიანებს იმდენად გაუძვირდათ პროდუქციის ღირებულება, რომ მათ აღარ რჩებათ ჩვეულებრივად იმის ფული, რომ ახალი ტექნიკა და ახალი ავეჯი იყიდონ და ამისთვის შეიძლება წელიწადი ან მეტიც დაჭირდეთ, რომ თქვათ ტელეფონი იყიდოს ახალი, ან ახალი ავეჯი იყიდოს. ხშირად მოსახლეობის უმრავლესობა და ამაზე ალბათ თითოეული მაყურებელი დაგვეთანხმება, წელიწადს ისე ატარებს, რომ ვერც ტელეფონს ვერ გამოცვლის და ვერც რაიმე ავეჯის ნაწილს ოჯახში. და აი აქედან გამოდის, რომ ფურცელზე წერია, რომ ინფლაცია მაღალი არ არის, იმიტომ რომ ავეჯი და ტექნიკა არ ძვირდება და ხანდახანი აფთება და სინამდვილეში რეალობა ისე, რომ ჩვეულებრივ მოსახლეობას უბრალოდ ფული არ აქვს იმისი საკმარისი, რომ იყიდოს შესაბამისი რაოდენობით ავეჯი და ტექნიკა და მთელ ფულს ხარჯავს პროდუქციაზე. ეხლა ეს მონაცემები რო დგება, იქ კი არ ითვალისწინებენ, რამდენი პროდუქცია გაიყიდა ავეჯის და რამდენი პროდუქცია გაიყიდა ტექნიკის და რამდენი პროდუქცია გაიყიდა საკვები ყოველი თვის განმავლობაში. საშუალოდ შეჯამებულად აქვთ წინასწარ ეს მონაცემები ჩადებული და არ აკვირდებიან და რო დააკვირდნენ, გამოვა რომ ინფლაცია ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ფურცელზე წერია, იმიტომ რომ ადამიანებს რეალურად ყოველთვიურად უფრო უძვირდება ცხოვრება, ვიდრე ფურცელზე წერია, იმიტომ რომ შენ რო 1000 ლარი გაქვს ხელფასი და ან თქვათ 2000 ლარი, ძირითადად თანხა მიდის საკვებზე, მიდის გაზის გადასახადზე, კომუნალურებზე და სატრანსპორტო ხარჯებზე, ბენზინზე და ასე შემდეგ და ვიღაცა რომელიც არის მილიონერი, იმას შეიძლება კი ტექნიკაზე უფრო მეტი ფული ეხარჯებოდეს ყოველთვე და ავეჯზე, მაგრამ ესეთი ხო ცოტაა, ესეთი მილიონერი უბრალოდ ჩვენაირი ადამიანებთან შედარებით. ანუ შესაბამისად გამოდის, რომ ქვეყანაში ფასები არის ბევრად უფრო გაძვირებული, უბრალო ადამიანებისთვის ვიძახი, ვიდრე შემოსავალი. არის შედეგი აქედან გაღარიბებული მოსახლეობა. ახლა მედლის მეორე მხარეს შევხედოთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ საქსტატმა გამოაცხადა კიდე ერთი მონაცემი, რომ საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით. არის თუ არა ეს ცინიზმი ზოგადად, როდესაც 255 ლარით ადამიანს ეუბნებიან, რომ შეუძლია თავი გადაერჩინოს თვითონ და იმ ფონზე, როდესაც თავად თქვენს ბრძანებთ, რომ ყოველდღიურად ეზრდებათ ადამიანებს ხარჯები გაძვირებული ცხოვრების რიტმიდან და ცხოვრების სტილიდან გამომდინარე. როგორ შეიძლება ადამიანმა თან გაძვირებული კომუნალურიც გადაიხადოს, მაგალითად პენსიონერი რო ავიღოთ 350 ლარით და ასევე საკვები პროდუქტით შეიძინოს. თან ახლოვდება ახალი წელი, ალბათ ყველას უნდა რომ რაღაცა გარკვეული ლამაზი სუფრით შეხვდეს ახალ წელს და აი ამ ნაწილშიც რა ხდება? როგორ ხვდებიან ჩვენი მოქალაქეები ახალ წელს? რამდენად არის სამზადისი ქვეყანაში და აი ეს დუხჭირე, რომელიც არსებობს, იმიტომ რომ არ არის ეს გადაჭარბებული, როდესაც ჩვენ ქვეყანაში 700,000-ზე მეტი ადამიანი გვყავს სოციალურად დაუცველის სტატუსის მქონე და ერთი ამდენს კიდევ უნდა სოციალური დახმარება რომ დაინიშნოს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენს ქვეყანაში სიღარიბეში ცხოვრობს, ხომ ბუნებრივია. ასევე გვაქვს მაგალითად სასადილოები, რომელშიც ყოველდღიურად ადამიანები მიედიან და იკვებებიან და დევნილები მაგალითად ასე შემდეგ ძალიან ბევრი მოწყვლადი ჯგუფი, რომელსაც პირდაპირ აისახება ის ყოველდღიური მატება, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობდით ამ გადაცემის დროს. რა ხდება ამ ადამიანების ოჯახში და შემდეგ უკვე ბიუჯეტზე უნდა გკითხოთ, დამტკიცდა 2026 წლის ბიუჯეტი და რამდენად არის აი ამ საჭიროებებზე და სოციალური მიმართულებით, ვთქვათ, თანხები სწორად გადანაწილებული და მიმართული.
შეხედეთ რა საინტერესო თემა გადაიშალა. გამოგვიცხადეს რომ 255 ლარი არის საარსებო მინიმუმი. კი ბატონო. ახლა როგორ თulis სახელმწიფო რომ ვისაც 255 ლარზე ნაკლები აქვს შემოსავალი ყოველთვიურად, ის ითვლება სიღარიბის ზღვარს ქვემოთ, ანუ არის ღარიბი. ხოლო ის ადამიანები, ვისაც აქვს 255 ლარზე მეტი შემოსავალი თვეში, ის ღარიბად აღარ ითვლება. ანუ 300 ლარი თუ აქვს შემოსავალი ადამიანს თვეში, ის არ არის ღარიბი ჩვეულებრივად სახელმწიფოსთვის. 16000 თუ აქვს ასეთ შემთხვევაში, ალბათ საერთოდ ვერ ხედავს ქვეყანაში რა ხდება ასეთ დროს. ის სხვა ფერადი სათვალეებით უყურებს სამყაროს, როგორც გამოთქმა გვაქვს, საერთოდ ხალხური გამოთქმები ყველაზე ბრძნული არის. ამერწმუნეთ ნებისმიერ პოლიტიკოსის თუ ეკონომისტის გამოთქმას ჯობია ის გამოთქმები, რომელიც ხალხმა საუკუნეების განმავლობაში გამოცადა და მოიტანა დღემდე. ამიტომ ნახეთ როგორი სიტუაცია, ვიძახე, 300 ან 350 ლარი თუ აქვს ადამიანს თვეში შემოსავალი, ის უკვე ღარიბად აღარ ითვლება. აქენა რა მონაცემი გამოდის, შეხედეთ. სახელმწიფო მიიჩნევს, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც 255 ლარზე მეტი აქვს შემოსავალი ქვეყანაში, არ არის ღარიბი და თვლის, რომ საქართველოში სიღარიბის ზღვარი არის 15%-ზე დაბალი. ხوارშტები დაახლოებით 12%, ამას დათვლიან და აზუსტებენ წლის ბოლოს, მაგრამ ნახეთ რა საინტერესო სურათი გამოდის. იგივე მონაცემით, ამერიკაში ღარიბი მეტია. ამერიკაში 14%-ზე მეტია სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მცხოვრები ადამიანები. გადაირევი ადამიანი. როგორ საქართველოს უფრო მდიდარია ვიდრე ამერიკა მონაცემებით? მაგრამ ქუჩაში რომ გავდივართ, ხო არ ჩანს რომ ამერიკელები დიდრულად ცხოვრობთ და რა შემთხვევაში ეს არის ხოლმე სტატისტიკა, რომელსაც გვთავაზობენ თქვენ სამთავრობო არხები, როდესაც გვეუბნებიან რომ მოწინავე ქვეყნების რიგში ვართ, მაგალითად მე 3 ადგილზე, მე 7 ადგილზე, ასეთი ტიპის დათვლით რა თქმა უნდა და სტატისტიკით. რა თქმა უნდა, აბა ახლა ნახოთ როგორ გამოდის, რომ ამერიკაში სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მეტი ადამიანი ცხოვრობს ვიდრე საქართველოში. უბრალოდ საქართველოში თვეში 255 ლარი არის სიღარიბის ზღვარი და შეერთებულ შტატებში სიღარიბის ზღვარი $1000-ზე მაღალი არის. ანუ იქ ადამიანი რომ მიიჩნიო ღარიბად 3000 ლარზე ნაკლები უნდა კონდეს თვეში შემოსავალი. და ფასები ნამდვილად არ არის ამერიკაში 10 ჯერ უფრო მაღალი ვიდრე საქართველოში. ყველას ყავს ახლობელი წასული ემიგრაციაში ან გაჭირვების გამო, გინდა შეერთებულ შტატებში, გინდათ ევროპაში და მშვენივრად იციან რა ფასებია. ხშირ შემთხვევაში ევროპაში და ამერიკაში ჩვენ დასამარცხინოთ. ჩვენზე იაფიღებს საკვები პროდუქცია. მაღაზიებში ფასები ჩვენზე ნაკლები არის. 10 ჯერ დიდი ნამდვილად არ არის. ანუ რა ხდება, რომ ქართველი ადამიანი, ვინც ცხოვრობს ამ ქვეყანაში, რატომღაც უნდა არსებობდეს 255 ლარა და ეს არის საკმარისი მისთვის, ხოლო ამერიკაში და გინდათ პორტუგალიაში, გინდათ სადღაც საბერძნეთში თუ გინდათ, მე არ ვადარებ მაგალითად დანიას ან შვედეთს უფრო მდიდარ ქვეყნებს, აი საბერძნეთში მყოფი ადამიანი, მისთვის 250 ლარი შეუძლებელი მოკვდება შიმშილით, კაცო, ის 3000 ლარზე უნდა იყოს მინიმუმ თვეში, რომ ღარიბად არ ითვლებოდეს. როგორ გამოდის ესე იგი? ქართველ ადამიანს ყოფნის 10 ჯერ ნაკლები ხორცი, 10 ჯერ ნაკლები კვერცხი, 10 ჯერ ნაკლები შაქარი, ცილა, პური თვის განმავლობაში, ვიდრე პორტუგალიელს, იტალიელს და ბერძენს. ან გინდას ფრანგს ან გერმანელს. რა მონაცემებით ვედრებით მაშინ განვითარებულ სახელმწიფოებს? ასეთი მონაცემებით თუ შევედრებით, რა თქმა უნდა მოწინავეთ. აი თუ ჩვენ გავათანაბრებთ თამაშის წესებს და ჩავწერთ ჩვენ სტატისტიკაში, რომ იგივე თანხა ჭირდება საქართველოში ადამიანს, რომ კარგად იკვებოს, რაც მაგალითად ბერძენს, ან თქვათ პორტუგალიელს, ან იტალიელს, ხო? მაშინ აღმოჩნდება, რომ საქართველოში სიღარიბის ზღვარი 50%-ზე მაღალი არის, ანუ მოსახლეობის ნახევარზე მეტი ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს ქვემოთ. აი ეს უკვე ის მონაცემი იქნება, რომის გამოქვეყნება არც ერთ ხელისუფალს არ გაუხარდება, არც დღევანდელს, არც ნებისმიერ ძალას, რომელიც შეიძლება ხვალ მოვიდეს ხელისუფლებაში. ამიტომ ეს დიდი პრობლემაა და არის ხელოვნურად შენიღბული. რატო არის ახლა ამის უფლებას რატო აძლევს სტატისტიკა ამათ? იმიტომ რომ გაერო სტანდარტებით შეიძლება სხვადასხვა სიღარიბის ზღვარი დააწესო, იმიტომ რომ ახლა მაგალითად მოზამბიკში სხვა ფასებია და სხვა სიღარიბის მინიმუმი არის. ახლა იქ არ არის ამერიკის ფასები, რა თქმა უნდა, არც პურზე, არც ხორცზე და არც ყველზე, მაგრამ არც ჩვენნაირი ფასები არ არის. საქართველოში შეიძლება კი უფრო ძვირი ღირდეს პროდუქცია ვიდრე მოზამბიკში, მაგრამ დაახლოებით ერთ და იგივე სიღარიბის ზღვარი გვაქვს, როგორც აფრიკულ ქვეყნებს.
მაგრამ 10 ჯერ უფრო იაფი არ ღირს პროდუქცია ვიდრე შეერთებულ შტატებში. მაშინ როდესაც მოზამბიკში და აფრიკის სხვა კონებში მართლა ბევრად უფრო იაფი არის საკვე პროდუქცია ვიდრე საქართველოში. ანუ გამოდის რომ ჩვენ გვზომავენ მოზამბიკის მონაცემებით, ფასები არის თითქმის ევროპული და ხშირ შემთხვევაში ევროპაზე უფრო ძვირად ღირებული. შედით მაღაზიებში და ნახეთ მაგალითად პამიდორი რა ღირს, ხორცი რა ღირს, კალბასი რა ღირს, ცეხვეული რა ღირს. შეადარეთ მე ევროპის სხვადასხვა ქალაქებში რა ფასები არის და ნახავთ რომ ჩვენთან სიგარების ზღვარი უნდა იყოს ბევრად უფრო მაღალი. აი მაგალითი და მომყავს კიდე ერთხელ რა. სიგარეტი რომელიც ერთი კოლოფის ფასი გახდება 10 ლარი ხო ახალი წლიდან პრაქტიკულად. დღეში ერთი კოლოფი რომ მოწიოს მწეველმა. მწეველები სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ბევრი ყავს, ერთ-ერთი ყველაზე მწეველი ქვეყანაა მსოფლიოში. ეს უკვე არის 100 ლარი თვეში. დამთავრდა საჭმას ვეღარ ჭამს ესე იგი სიგარების ზღვარს ქვემოთყოფი და მწეველი ადამიანის სიგარეტზე თავის დანებება ესე იოლი არ არის ვიცით ჩვენ. რა გამოდის მაშინ ეს ადამიანები როგორ არსებობენ? ამ თქვათ რითი არსებობენ? კარგით სიგარეტის მწეველს თავი დავანებოთ. ვიტყვით რომ კაი სიგარეტის მოწევაც უდიმა. რეალურად ხო ვიცით რომ მოსახლეობის ნახევარზე მეტი მწეველი არის. კარგით ელექტროენერგიის ღირებულება ხო უნდა გადაიხადოს ყოველთვიურად. გაზის ღირებულება ხო უნდა გადაიხადოს. მით უმეტეს ზამთარში გათბობა ხო ჭირდება. იცით რომ საქართველოში ოჯახებია რომლებიც ზამთარში სახს ვერ ათბობენ? უბრალოდ უხარიათ რომ ჯერ კიდევ ძველი დროიდან ან სხვისი ნაჩუქარი ძალიან თბილი მატყლის საბანი აქვს და მის ქვეშ გადაფარებული ძინავ დღამე და მთელი დღე ცდილობენ რომ სადღაც წავიდნენ რომ არ გაიყინონ სახში სიცივისგან. აი ეს ნორმალურია თქვენი აზრით? და 255 ლარად მე გვეუბნებიან რომ შეიძლება ადამიანი თვეში გამოიკვებო და ამ მონაცემებით რა თქმა უნდა კაცო ჩვენ მსოფლიოს წამყვან ქვეყნებს შეიძლება შევედაროთ ისეთი ეკონომიკური კი, აქ ერთი კითხვა მიჩნდება, ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აქვს ასეთი კითხვა, არის თუ არა შესაძლებელი ამ ყოველდღიური პრობლემების მოგვარება ჩვენი მოქალაქეებისთვის? რა ვთქვათ, გარემო პირობები არის აი ამის მიზეზი, როდესაც ჩვენ ვერ ვახერხებთ იმას, რომ ან კომუნალურ გადასახადებზე არ ამზარდი პირიქით სიაფე მივიღოთ, ან საკვე პროდუქტზე, რა სჭირდება აი ამ ყველაფრის ხელისუფლების მხრიდან? არის თუ არა ეს მარტივად მისაღები გადაწყვეტილება, არის თუ არა ეს პოლიტიკურ ნებაზე დამოკიდებული და არის თუ არა შესაძლებლობა იმდენი ისეთი პოლიტიკის გატარება ჩვენს ქვეყანაში, ეკონომიკური პოლიტიკის, რომ ჩვენი მოსახლეობის აი ეს ყოველდღიური პრობლემები იქნეს გადაჭრილი და უზრუნველყოფილი ხელისუფლების მხრიდან. მე მახსენდება ქართული ოცნების პირობებში, ხა ქართულ ოცნებაზე ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ბოლო 13 წელია ისინი არიან სწორედ მართველი პოლიტიკური პარტია და გამომდინარე აქედან, როდესაც მოდიოდნენ 2012 წელს ხალხს პირდებოდნენ, რომ კომუნალურები განახევრდებოდა, იაფ ფულს მისცემდნენ და ასე შემდეგ. ნუ ძალიან ბევრი დაპირება, რომელიც არათუ არ შესრულდა, არამედ პირიქით გაძვირდა მათ პირობებში კომუნალურები ბევრად უფრო ვიდრე იყო. ბენზინის გაიაფებაზეც იყო საუბარი და ასე შემდეგ, ფაბრიკები, ქარხნები, როგორც ეკონომისტი და მუდმივად აი ამ სფეროში ჩახედული ადამიანი, რა მონაცემები გვაქვს წლიდან წლამდე, რას ვქმნით, რა ტიპის დოვლათი, რა ტიპის სოფლის მეურნეობის პროგრესი, აი რა ნაწილში გვაქვს პროგრესი და განვითარება და რა ნაწილში გვაქვს ჩამორჩენა, ესეც საინტერესო იქნება. პირველ რიგში თქვენ დაიწყეთ საუბარი იქიდან თუ რა არის გასაკეთებელი, არის თუ არა საჭირო ამისთვის პოლიტიკური ნება და რამდენად რთული ამის გაკეთება. ეს არის შესაძლებელია თუ არა საერთოდ ესეც საუბრობთ. ანუ სწორად ვსვავთ კითხვებს ყველა მიმართულებით და მეც მოყვებით, იმიტომ რომ ძალიან პროფესიულ შეკითხვებს მისვენთ და თან მარტივიანით რომ ყველასთვის გასაგები იყოს. ალბათ ყველა მსმენელსაც ანალოგიური კითხვა უჩნდება, იმიტომ რომ ლოგიკური კითხვა, აბა მაშინ რა უნდა გაკეთდეს? კაი პრობლემას ხედავთ, ხო? პირველ რიგში რა თქმა უნდა საჭიროა პოლიტიკური ნება. იმიტომ რომ კანონებს წერენ პოლიტიკოსები, კანონებს იღებენ პოლიტიკოსები, პარლამენტი იღებს კანონებს და კანონების გარეშე ეკონომიკა ვერ იცვლება, გამორიცხული არის, იმიტომ თუ რაღაცა უკანონო გააკეთე, ამაზე შეგზღუდავენ და არ მოგცემენ შესაძლებლობას, ხო? ახლა მთავარი პრობლემა რაში დგას? კი პასუხი არის შესაძლებელია ქვეყნის განვითარება და მოსახლეობის იმ დიდი ნაწილის, რომელიც გაჭირვებული არის მათი ცხოვრების პირობების გაუმჯობესებად შესაძლებელია, მაგრამ აქ დგას ნახეთ ფასეულობითი კითხვა ასეთი. ჩვენ რო გაგვეზარდოს დოვლათი და უკეთესად ვიცხოვროთ, რა შეეცვლებათ მდიდრებს ამით? დიდი არაფერი. და მათ ხელშია ხელისუფლებას და პოლიტიკაც. დღეს სამწუხაროდ საქართველოში პარლამენტში რო შეიხედოთ, ვერ გაარჩევ პარლამენტში პოლიტიკოსები არიან თუ ბიზნესმენები.
იმიტომ რომ პარლამენტარების უმრავლესობა ბიზნესების მეპატრონეები არიან და საკმაოდ დიდი ბიზნესების. ანუ ჩვენი პარლამენტი არ არის აი ესეთ კლასიკური გაგების პარლამენტი, სადაც ჩვენნაირი უბრალო ადამიანები არიან ხალხის მიერ არჩეული და ისინი ცდილობენ თავისი ამომრჩევლების ინტერესის დაცვას, რომ შემდეგ ისევ აირჩიოს ხალხმა. არა, ანუ ახლა პარლამენტში სიაში ვისაც ჩაწერს ქართული ოცნება, ის ადამიანები გავლენ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას როგორც პარტიას კარ აძლევენ ხმას, აძლევენ როგორც ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერ გუნდს. დამთავრდა იქ. ქართულ ოცნებაში ნებისმიერი გავლელი რო გააჩერონ და 30 ნომრად ჩაწერონ სიაში, ის მოხდება პარლამენტში. აქ რამე გამოცდილება პოლიტიკაში არ აქვს, ცოდნა აქვს ეკონომიკაში არ აქვს, საერთოდ რამე გაუკეთებია არ გაუკეთებია არ აქვს მნიშვნელობა. გადახედეთ პარლამენტარების სიას, დარწმუნებული ვარ მოსახლეობის უმეტესობას. წარმოდგენა არ აქვს 30-35-მე 40-ე ვინ არის იმ სიაში, იმიტომ რომ უბრალოდ უმრავლესობა საერთოდ არ იციან სახელი გვარით ვინ რას წარმოადგენს. აი ესეთი პარლამენტი არის. ანუ შედეგად რა გვაქვს? შედეგად გვაქვს, რომ პარლამენტში არ ადარდებთ მოსახლეობის ჭირვარა, იმიტომ რომ თვითონ ვერ განიცდიან. შეიძლება სულაც არ არიან ბოროტი ადამიანები, მაგრამ ვერ გრძნობს ის ადამიანი პრობლემას. ეს რო ყოფილიყო უბრალო ადამიანი მოსული ჩვენნაირი წრიდან, ის პარლამენტში რომ მოხდებოდა, რა თქმა უნდა, იბრძოლებდა იმისთვის, რომ ჩვენნაირი ადამიანების პირობები გაუმჯობესებული იყოს, მაგრამ ამ კაცთან ქალბატონს არ აქვს მნიშვნელობა. საერთოდ ბოლო წლების განმავლობაში არ უგრძნია რა, პირიქით უხარია, რაღაცა წლიდან წლამდე მდიდრდება. მისი დოვლათი იზრდება და რა უნდა შეცვალოს? ჩვენიურად ცხოვრობ, ხელი არ მოკიდო, არაფერს აფერი გააფუჭო. არაფერი ამირიო, ხო, კარგად რო აქვს ვიღაც საქმე დალაგებული და ვიღაცა რომ მივა ახალი თანამშრომელი სამსახურში და რაღაც გადაწყობას აპაპაპ შენ მანდ გაჩერდი და მე რო დაждდებიან უფროსები და ხო არ გავუშვათ ეგ სამსახურიდან გვირებს რაღაც საქმეს. აი ზუსტად ასეთი მიდგომა აქვს. სანამ ისიც მოერგება. რა თქმა უნდა, ხო, თუ არა და ის ვინ წავთ იმ პარლამენტში მოლაპარაკეთავებს რო ეძახიან, დიდრები რო არ არიან ძალიან, ამათ ალაპარაკებენ ძირითადად. იმათ ნელა აძლევენ რაღაცა საკვებს, რომ თავისთან მოიყვანონ ახლოს, ხო? ანუ ნახეთ, ამ ადამიანებს ცვლილება არ ჭირდებათ, რისკი რა არის? იცით სიტყვა რისკი ეკონომიკაში რას ნიშნავს? რისკი, აბა როგორ გონიათ რას ნიშნავს სიტყვა რისკი ეკონომიკაში ლიზა? საფრთხეს ალბათ არ ვიცი. ცვლილებას ჩვეულებრივ, ცვლილებას. პოზიტიურია თუ ნეგატიური არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი ცვლილება ეკონომისტების ენაზე და მათემატიკოსების ენაზე, ამას ნებისმიერ მაყურებელი მიხვდება, ნიშნავს რისკს, იმიტომ რომ გარისკავ შეიძლება მოიგო, შეიძლება წააგო და ამ ხალხს არ უნდა გარისკვა. კარგად არის ისედაც და ყოველწლიურად იმ ხელა შემოსავლები აქვს, რომ რატო შეცვალოს რაღაცა ვერ ხვდება წარმოდგენა. საფრთხეში ვერ ჩააგდებს თავის უკვე შექმნილ. ჯერ ეს ერთი ვერ ჩააგდებს და მეორე ერთი ის თქვენსავი და ჩემსავი და არ აღიქვავს პრობლემად ქვეყანაში ვიღაცა. ხო, ვერ ხვდებათ ჯერ ეს ერთი. ბატონიკი, სამწუხაროდ, აი არის გარკვეული ნაწილი საზოგადოებაში ადამიანებს, რომლებიც ხშირად ამბობენ, რომ იცით რა, აცადეთ რა ამ ადამიანებს რა, ხო ხედავთ, ცდილობენ ომს აგვადრიდეს, ომი უნდა იყოს და ასე შემდეგ და გესმით, აი ეს რა დონეზე მოქმედებს ეს პოლიტიკა, რომ ადამიანებს გონიათ, რომ თუ კი ასეთ თემებზე ხმას ამოიღებენ, ეს არის პირდაპირ დანაშაული მათთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები შრომობენ და რომ ეს არის შეუძლებელი, რაზე თქვენ ამბობთ ახლა რომ შესაძლებელია, ეს არის ბიუჯეტის დონეზე შეუძლებელი. ამიტომ მე მინდა გითხოთ, რატომ არის შესაძლებელი მაგალითად 17000 იყოს ან 16000 პარლამენტარის ხელფასი და რატომ არ არის შესაძლებელი 20 ლარზე მეტით მოიმატოს პენსიონერის პენსია მაგალითად. ნახეთ, არ დაგავძეთ, ორივე ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ორივეზე რო პასუხი გავცეთ. ჩვენ დრო გვაქვს რო გავაწევთ, ხო? კი ბატონო, ხო. ამიტომ ნახეთ რა თემას ვაწყდებით წინ. პირველი თქვენ რაც აღნიშნეთ არის კატეგორია ხალხს, რომელიც იძახს რომ აცადეთ კაცო და შეიძლება თვითონაც მაგრა უჭირდეს, მაგრამ ნუ იძახის რომ გაანებეთ თავ. აქ ასეთი ადამიანები არ არის ცოტა, მაგრამ ორ ძირითად კატეგორიად იყოფა. ერთი ბევრად უფრო მცირე კატეგორიაა, რომელიც ნუ აი ვერ ხვდება რა, რომ მისთვის სავალალო ასეთი მდგომარეობა და ნუ ასეთებიც არიან, მაგრამ საბედნიეროდ ბევრი არ არის ესეთი. დამიჯერეთ მოსახლეობა ახლა ტელევიზორში ვინც გვიყურებს ან რადიოთი გვისმენს, სულ ყველა მშვენივრად ხვდება რომ შეიძლება რაღაც გაუმჯობესდეს მათთვის. ანუ ძალიან ცოტა ესეთი ადამიანები, ვინც ამას ვერ ხვდება და ამიტომ იძახის რომ აცადეთ, კაცო, კარგად მივდივართ, ყველაფერი კარგად იქნება. ლომის წილი იმ ადამიანებისა, ვინც იძახის აცადეთ, რატო ამბობს ამას იცით? ეშინია რომ რაღაცა რისხვა არ დაატყდეს თავზე, განსხვავებული არ გამოვიდეს. თავრობიდან ვიღაცა არ გაუწყრეს. ბიძაშვილი, ოჯახის წევრი, მეგობარი არ გაუგდონ სამსახურიდან ან არ შეუმციროს რამე შემწეობა არ დაკარგოს იმის გამო, რომ სხვანაირად მოაზროვნად არ შერაცხონ. და აი ამიტომ ამბობ.
ეს არის თვითგადარჩენის ინსტინქტი. თორე იმ მომენტში როგორც კი შეამჩნევენ ეს კრიტიკული მასა, რაღაც ქვეყანაში იცვლება, 5 წუთში მიატოვებენ მისთვის საყვარელ ხელისუფლებას. როგორც აქამდე ბევრჯერ გაუკეთებია ძალიან ბევრს ამ ქვეყანაში. ანუ ეს დიდი მასა შუაში რომ ორჭოფობს. ის ყოველთვის ძლიერის მხარეს დგება. ეს ჩვენ გვინახავს არაერთხელ. ეს თეატრალური დადგმა, რაც ახლა მიმდინარეობს, არის ფაქტიურად ერთი და იგივე კინოს რიმეიკი. ხო იცით, ძველ კინოს რო გადაიღებენ და მე ახალ ვარიანტს რო გადაიღებენ, ეს ხშირად გვინახავს და ამ კინოს უკვე მე რამდენი ვერსიას უყურებ, აღარც მახსოვს. პირველად იყო საბჭოთა კავშირიდან რო დაინგრა და მე მოვიდა ახალი ხელისუფლება. მე იყო ზვიადი რო გადააგდეს და პუჩი რო იყო და ასე შემდეგ. შემდეგ იყო შევარდნაძე რო გადააგდეს, სააკაშვილი მოვიდა და მე სააკაშვილის მერე ოცნება და ახლა კიდევ უყურებთ იგივე სერიალს და პრაქტიკულად ერთი და იგივე კინოს გვაზეპირებინებენ და გვინახავს ეს ბევრჯერ არაფერი სიახლე არ არის. ამიტომ აქ დიდი პრობლემა არ არის. ყველაფერს მშვენივრად ხდება. აი 99.9% მოსახლეობის ხდება, რომ შეიძლება ბევრად უკეთესად იცხოვროს, მაგრამ იცის, რომ ჯობია აი ახლა გაჩუნდეს, იმიტომ რომ რაღაც პრობლემა არ შეექმნას. აი ამდენი წელი აი ამ ფილმს ვუყურებთ, ვაკვირდებით, ვიცით უკვე ზეპირად და ვერ შევიგნეთ და ვერ დავიმახსოვრეთ ის, რომ ეს ადამიანები რომლებსაც ვირჩევთ, ჩვენი უკეთესი პირობების, უკეთესი მომავლის შესაქმნელად არიან იქ და რაღაცნაირად ისეთი მოწყობა უნდა არსებობდეს სახელმწიფოში, რომ ჩვენ დავავალდებულოთ ეს ადამიანები, რომ ჩვენი პრობლემებისთვის იმუშაონ და ჩვენ როდესაც კითხვას დავუსვავთ, მაგალითად, ზევიდან კი არ გვიყურონ და შემინ გეკითხება გვიპასუხონ ამაზე, უნდა გააზრებული ქონდეთ ის პასუხისმგებლობა, რომ ზუსტადაც ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც მოვთხოვთ იმას, რასაც დაპირდებიან და რისთვისაც ისინი არიან იქ წარბი. საერთოდ ავიწყდებათ რისთვის არიან იქ მგონი. სამწუხაროდ ასე არ არის დღეს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ, ახლა ესეც ვთქვათ, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ ირჩევს კონკრეტულად ვიღაცა მის წარმომადგენელ დეპუტატებს. ისინი ირჩევენ ან ბიძინა ივანიშვილს, ან მიშა სააკაშვილს, ან რომელიღაცა პარტიის კონკრეტულ ლიდერს, ვიღაცას გირჩის ხელმძღვანელი მოწონს, ვიღაცას გახარია მოწონს, ვიღაცას კიდე სხვა, ვთქვათ, ხაზარაძე ან სხვა წარმოადგენელი. ან კიდე არიან ადამიანები, რომლებიც ჩართული არიან მათ საარჩევნო აქტივობებში და ფინანსური ინტერესიც გააჩნიათ. ისე რომ აი რა გითხრათ, ვინ იცით რომ რაღაცა აი რომელიღაცა პარლამენტარების გულისთვის კონკრეტულად ეს ცოტა არის, ხო? ამიტომ შედეგიც გვაქვს შესაბამისი. როდესაც ჩვენ არ ვიჩევთ ადამიანებს პარლამენტში მათი პიროვნული თვისებების გამო და ლიდერების გამო ვირჩევთ, ვიღებთ სიტუაციას ესეც რომელიც გვაქვს დღეს. რომელმა ამომრჩეველმა იცის ქართული ოცნების თუ ნაციონალური მოძრაობის თუ ახალი საქართველოსი თუ კიდე რა ნებისმიერი სხვა პარტია ავიღოთ საარჩევნო პროგრამა. პრაქტიკულად არც საუბრობენ აი იმ საჭირო. რას ლაპარაკობ, თვითონ პარტიის წევრებმა არ იციან. აი ნებისმიერს არ არის საჭირო, იმდენად მარტივი გახდა დღეს ადამიანების არჩევნებში მიყვანა და თუნდაც ის რომ ვიღაცას მხარი დაუჭირონ, საერთოდ არ აინტერესებთ რა პროგრამა აქვთ ადამიანებს. ხო, ჯერ ესეთი არა საუბრობენ ამ პროგრამაზე. არა აქვთ და იმიტომ არის რაღაცა პროგრამა, რომელიც ვიღაცა სპეციალისტი ჯდება სილამაზისთვის უწერს, რომ თქვა, რომ აი გვაქვს პროგრამა და საიძე შედით, მაგრამ დამერწმუნეთ, მათივე წევრების, აი აქტიური პოლიტიკური წევრების უმრავლესობა რომ დაისვათ აუდიტორიაში და თითოეულ საკითხზე ჩაუღრმავდეთ და პროფესიული შეკითხვები და უბრალოდ ვერ გიპასუხებენ. თვითონ არ გააჩინეთ ცოდნა და ხა ამომრჩეველს საიდან ექნება მაგის ცოდნა, როცა დეპუტატმა არ იცის, ამ თქვა პარტიის წევრმა პასუხი, თუ აი რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ მაგალითად ბიუჯეტი გაიზარდოს არა 4%-ით, არამედ 7%-ით. ამ თქვა რა მუხლები უნდა შეიკვეცოს და სად შეიძლება ეკონომია. არ იციან ჩვეულებრივად არ იციან და სხვას როგორ უნდა მოვთხოვთ, ქვეყანაში გვაქვს შესაბამისი მდგომარეობა. ახლა პასუხი თქვენ მეორე შეკითხვას. თქვენ იკითხეთ, რომ რა უნდა გაკეთდეს და თუ არის საჭირო ამის პოლიტიკური ნებაო, ხო? ჩვენ აღვნიშნეთ პირველ კითხვაზე პასუხში, რომ პოლიტიკური ნება საჭიროა. სამწუხაროდ არ არის ეს პოლიტიკური ნება იმის გამო, რომ ინტერესი არ გააჩნიათ, მაგრამ ხო დიდი კითხვა ისმის. ხვალ რომ მოვიდეს ესეთი ხალხი, ამ თქვა ამ ადამიანებს შეეცვალოს აზროვნები, ყველაფერი ხო შესაძლებელია დედამიწაზე, ხო? ბევრი რამ არის შესაძლებელი. რა შეიძლება გაუმჯობესდეს ცხოვრება ქვეყანაში? დიახ. როგორ არის გარკვეული რაღაცა მიმართულებები, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის? პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკაზე თუ ვსაუბრობთ, ეს არის იმისთვის, რომ გაიაფთეს პროდუქცია, მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, მეტ ადამიანმა მიიღოს ხელფასი
და უფრო მაღალი ხელფასები და პროდუქციის არჩევანიც მეტი იყოს ქვეყანაში და სამუშაო ადგილებიც მეტი იყოს კონკურენციის გაზრდა. ორ-ორი და 2-3 კომპანია კი არ ფლობდეს ნებისმიერ დარგში, გინდათ ბანკებში, გინდათ აფთიაქებში, გინდათ სამაღაზიო ქსელში, გინდათ ბენზინგასამართსადგურებზე ბიზნესებს. ანუ ბევრი სხვადასხვა ფლობდეს. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. ამის გამო რა ხდება, როცა 2-3 კომპანია არის, მაგალითად საფთიაქო ქსელში. არავინ არ გააიაფებს წამალს, სხვაგან საწახვალ ვერ იყიდი. ხელფას ვერ მიიღებ როგორც ფარმაცევტი უფრო მაღალს, იმიტომ რომ საწახვალ სხვაგან სამუშაოდ, არჩევანი არ აქვს. ანუ ჩაკეტილი წრე არის. რო შემოვიდნენ ახალი კომპანიები და მეტი აფთიაქები გაიხსნას და მეტი პროდუქცია შემოიტანონ, პროდუქცია გაიაფთება, კონკურენცია წავა სამუშაო ადგილებზე და ფარმაცევტებს გაიზრდებათ ხელფასი და მეტი ადამიანის დასაქმდება. კონკრეტული ბიზნეს ინტერესებიც დაზიანდება. მეტი ადამიანის, ნახეთ, მეტი ადამიანის მიიღებს შემოსავალს ქვეყანაში და ეს ქვეყნისთვის უკეთესია. მაგრამ ვის გაურთულდება სიტუაცია? თუ ქვეყანაში ეს კაი სიტუაცია, ხა მარტო ფარმაცევტიკას კი არ უძახ, ბევრი სფერო, თითქმის ყველა სფერო ესეა ქვეყანაში, ხო? აი თქვენ რო გონიათ, რომ ხორცი იყიდება უამრავ ადგილას საქართველოში და რა პრობლემა არის, ხო? სულ 1-2 ბიზნესია, ვინც აკონტროლებს თავში ამ ხორცის მოწოდებას, თორემ მე რამდენსაც გინდა მაღაზიაში მიიტანე, ხო? ახლა შეხედეთ, ეს რო ასე მოხდეს, ხო, ვითომ რა კაი სურათი, მაგრამ ვის უფუჭდება სიტუაცია თქვენი აზრით? ბიზნესმენს, რომელიც ამ ყველაფრის უკან დგას ამ ბიზნესის. დიდ ბობოლა ბიზნესებს, 2-3 ბიზნეს კლანს, ოჯახს, რომელიც აკონტროლებს ამ სფეროებს საქართველოში. რომლებიც შეთანხმებულები არიან, რა ფასი უნდა იყოს, როდის უნდა იყოს აქცია ხელოვნურად და ასე შემდეგ მთლიანად აკონტროლებენ ამ სფეროს. კი ბატონო. ახლა გადავწონოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რა ჯობია ქვეყნისთვის, რომ მეტი ბიზნესები იყოს, მეტი ხალხი იყოს დასაქმებული, ხელფასები უფრო მაღალი იყოს, ფასები უფრო დაბალი, თუ 2-3 ბიზნესმენს კონდეს კარგი სიტუაცია ქვეყანაში. როგორ გონიათ თქვენ, რომელი უფრო კარგი მიგაჩნიათ ქვეყნისთვის? რა თქმა უნდა, მრავალფეროვნება და ბევრი ბიზნესი შეიქმნა. ბევრი ბიზნეს კონკურენცია, ანუ ეს არის, აი მაგალითად რო იძახიან, რომ ვთქვათ, ევროპაში და კიდაც სამეზობლო რეგიონებში ფასები უკეთესი არის გარკვეულ პროდუქციაზე. ნუ ხელფასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ხო? რატო? იმიტომ რომ კონკურენციაა დიდი. ერთი ტელეფონის კომპანია თუ გაგიძვირებს ტარიფს, 10 გთავაზობს სხვა ტარიფს, რომ აი ჩემთან გადმოდი უკეთესი ტარიფი მაქვს. აქ რა 3 კომპანიაა, ხო სულ? შეხედეთ, შესაბამისად ვითომ და ლოგიკური დასკვნა მივიღეთ, რომ კი, კონკურენცია კარგია, მაგრამ მაშინ რატო არ შემოაქვთ ეს რატო არ ამკაცრებენ ანტიმონოპოლიურ კანონმდებლობას, რატო არ აღასრულებენ მას, რატო არ მოითხოვენ რომ ახალი კომპანიები შემოვიდეს? სად არის ეს ძაღლისთავი დამარხული? ისევ და ისევ უბრუნდებით წინა კითხვაზე გაცემულ პასუხს, რომ ზუსტად ეს 2-3 კომპანია თითოეულ სფეროში, რომელიც აკონტროლებს საქართველოს ბიზნესს, ისინი არიან წარმოდგენილი პარლამენტშიც და ისინი აკონტროლებენ ამ ხელისუფლებასაც და ძირითად სამმართველო ორგანოებსაც, ხო? მათ ხელშია ეს ძალაუფლება და საკუთარ თავს ხო არ გამოაკლებენ მოგებას. აი ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. სანამ ხელისუფლებაში არ იქნებიან ადამიანები, ვის ზურგს უკანაც არ იქნება 1-2 ბიზნეს ჯგუფი, რომელიც ყველაფერს მართავს და აკონტროლებს, ამ ქვეყანაში მანამდე არ შეიცვლება რადიკალურად ეკონომიკური მდგომარეობა. ეს ვაღიაროთ. და ამას ჭირდება ზუსტადაც რომ პოლიტიკური ნება. ნორმალურ სახელმწიფოებში რა ხდება, იცით, როდესაც 2-3 კომპანია აკონტროლებს ბაზარს, სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე შლიან ამ კომპანიებს და საჯაროდ ყიდიან სხვადასხვა ჩვეულებრივ მოქალაქეებზე, აქციონერები რო გახდნენ, რომ 1-2 ადამიანის ხელში არ იყოს რაღაცა ბიზნესი, მაგალითად, სანავთობო ბიზნესი, ამ თქვათ, ფარმაცევტული ბიზნესი ქვეყანაში. ამის ნათელი მაგალითი იყო კომპიუტერული ბიზნესის ბაზარი, თქვათ, შეერთებულ შტატებში, სადაც Microsoft-ი ფაქტიურად მონოპოლისტი გახდა. და რომ Windows-ის პროგრამებს მარტო ისაყენებდა და Microsoft Office-ი და ასე შემდეგ. სასამართლო გადაწყვეტილებით დაშალეს ის ორად გაყვეს. ცალკე Windows-ის მწარმოებელი კომპანია შექმნა, ცალკე Windows გარდა Microsoft Office-ი, Word-ი და Excel-ი და ასე შემდეგ რაც აწარმოებდა და მათ სხვადასხვა აკციონერების სტრუქტურა შეუქმნეს, ანუ იძულების წესით დაშალეს. და ეს ერთ მაგალითი მოგიყვანეთ, ეს ძალიან მიღებული პრაქტიკა არის განვითარებულ სახელმწიფოებში, რომ ერთ ადამიანს და ერთი ბიზნესმენების ჯგუფს არ ჩაუვარდეს ძალაუფლება ზედმეტი ხელში და მე ამითი არ აკონტროლ არც ხალხი და არც მთავრობა. ჩვენთან ესეთი არ ყოფილა. გახსოვთ ბოლო 30 წლის განმავლობაში სასამართლოს მიერ რომელიმე ბიზნეს სექტორზე იძულებით მონოპოლიის დაშლის შემთხვევა?
მე არ მახსოვს. მახსოვს ნამდვილად. არა და პირიქით, რომელ ქვეყანას შევედრებით, სულ მონოპოლიები და ოლიგოპოლიები გვაქვს ქვეყანაში, სულ 2-3 ადამიანი აკონტროლებს თითოეულ დარგს. ეს ხო სიმახინჯე არის, მაგრამ ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი სამაგეროდ მუდმივად მახსოვს იმის მტკიცება ხელისუფლების მხრიდან, არ აქვს მნიშვნელობა რომელი ხელისუფლება იქნება, რომ მათ აქვთ ძალიან დიდი სურვილი ქვეყნის განვითარების, ეკონომიკური განვითარების, საზოგადოების უკეთესი პირობების, უკეთესი მომავლის შექმნის, მაგრამ ამის შესაძლებლობა არ იძლევა, ანუ თქვათ არ ეძლევათ, არ აქვთ საშუალება, ახლა არ არის ამის დრო და გადის წლები, მთელი ეს წლები აი ამ პროცესში გადის, რომ ადამიანებმა ვერც ერთი ხელისუფლების დროს ელემენტარული ის ვერ შეძლეს, რომ პირველადი მოხმარების კალათა იყოს მათთვის ხელმისაწვდომი და არ ვიცი, აი თუნდაც მედიკამენტებზე შეღავათი მიიღონ და დაბალ ფასებში იყოს, რატომ უნდა უწევდეთ ადამიანებს გადასვლა აგერ თურქეთში, მეზობელ თურქეთში, იქ რაღაც წამლის შეძენა და უკან დაბრუნება ბევრად უფრო იაფიჯდება, ვიდრე აქ რაღაც ვთქვათ ონკოლოგიური საჭიროებიდან გამომდინარე მედიკამენტის შეძენა. მიუხედავად იმ ფონზე როდესაც ხელისუფლება გვეუბნება, რომ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, მე პირადად გავაკონტროლებ, გახსოვთ ხო, პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს ჰქონდა ასეთი მცდელობა, რომ მე გავაკონტროლებ, ჩავერევი ამ ყველაფერში და ფასები იქნება სტაბილური, თუმცა ეგეთი განცხადებები ხო ხედავთ, როგორც აღმოჩნდა ისჯება თურმე ქვეყანაში. და საკმაოდ კაცარადაც. ასე რომ კარგი გაკვეთილი მიცეს სხვა მომავალ ხელისუფლებს, რომ მსხვილ ბიზნეს ხელი არ მოკიდო. ეს ისეთი თემა, რომელიც შენს ძალაუფლებაზე რომ შევაჭამოთ, აი ბატონო ირაკლი რაც ვისაუბრეთ ხა, არის თუ შეიძლება კიდე ერთ თემას ჩავთავ აქ. მოკლედ უნდა ბრძანოთ, თორემ ცოტა დრო გრჩება დიახ. კი ბატონო, ხო. კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ის არის, რომ აქ ყველა ხვდება ერთ მარტივ საკითხს, რომ დღევანდელი ხელისუფლების მიდგომა როგორია? თუ ადამიანი მიჩვეულია ღარიბად ცხოვრებას, მოდი რა ნუ მიაჩვევ უკეთ. მიუჩვევოს ნუ მიაჩვევ და მიჩვევოს ნუ გადააჩვევ პრინციპით მუშაობენ. ესეც ხალხური სიბრძნე არის და მიაჩნიათ რა გინდა რა ეს ამას ადამიანები არსებობენ რა ესე ღარიბულად და დაბალ შემოსავლად და არც დიდად პრობლემებს არ ქმნიან. მიტინგი შეიძლება გაიმართოს იმაზე, რომ თქვათ ის ადამიანი რატო დაიჭირეს, ამ თქვათ ესეთი განცხადება რატო გააკეთეს, მაგრამ როდის გახსოვთ ბოლოს, რომ მაგალითად ბენზინის გაძვირებაზე მიტინგი გამართული იყოს ისეთი, რომ ქვეყანა ფეხზე დამდგარ იყოს. და შესაძლებლად ყაზახეთში ბენზინი რო გააძვირეს, რევოლუცია მოაწყეს. და ისევ მოუწიათ ფასების დაბრუნება ქვედა ნიშნულზე მთავრობას. ჩვენი საზოგადოებაც უნდა გაიზარდოს, როგორც ჩანს ამ ნაწილში და საკუთარი უფლებების დასაცავად უფრო მეტი უნდა გააკეთოს. მოითხოვე და მოგეცემო, ეს კიდე ბიბლიური არის, სანამ ჩვენ თვითონ არ ვისწავლით მოთხოვნას რაღაცებს, რაც გვეკუთვნის, მანამდე ვერ მივიღებთ ამას ვერაფერს. ესეც უნდა იცოდეს მოსახლეობამ და არაფერი მოსარიდებელი არ არის ხალხო პირდაპირ მინდა გითხრათ. ის რომ თქვენ შემოსავალი გაგეზარდოთ პირობითად ვიძახი 1000 ან 2000 ლარით თვეში, არც ერთ ამ მულტიმილიარდერს არ გააღარიბებს და ღატაკად არ გახდის. ისე მილიონერები იქნებიან და მილიარდერები იქნებიან. უბრალოდ თუ არ არის რადიკალური მოთხოვნა, რატო უნდა მოგცენ ის ფული არ ჯობია თავისივე ანგარიშზე კონდეთ და ერთმანეთს შეეჯიბრონ ვის რამდენი ნოლი აქვს საბანკო ანგარიშზე და ვინ როგორი უფრო მდიდარი არის ერთმანეთთან შედარებით. აი ეს არის სამწუხარო რეალობა. სხვა მხრივ იმეც ვიქონიებ, რომ ჩვენ უფრო ვიაქტიურებთ ადამიანები, ჩვენ ცხოვრებას უფრო უკეთეს გავხდით და 2026 წელი როგორც დავიწყე საუბარი, ისე მინდა დავასრულო, ბევრად უკეთესი იქნება ვიდრე 2025 წელი. კი ბატონო, მეც იგივეს ვუსურვებ ჩვენს საზოგადოებას, რომ უკეთესი ცხოვრების პირობები და უკეთესი ცხოვრების დონე გქონდეს ქვეყანაში 2026 წლიდან იყოს ამის დასაწყისი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეკონომისტი ირაკლი მურცხვალაძე გსტუმრობდა, არ გადართოთ. ჩვენ მე კვლავ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში ინტერაქტიული გადაცემით რამდენიმე წუთში დროებით.